ყოველიმს ვენელი გარბის მაინც ვსდი ვფიქრობ შენთან გაჭრის საქმე შემდეგშია პრობლემა გამიჩნდა სახლი სახლი არ დგას იქ რასაც ეძახიან მშვიდობიან ადგილს ვერბოულობ მოსვენებას კედელი ისვლის ფერს ეხსვერდა დგა ვერსადი წმინდება მაგრამ არ ისლის მტვერს ათასთან პროს ნახავ რომელიც გიკლავს გულს ასასი ოთახია რო შეიხედები შენი სახლია მაგრამ მაინც თითქოს გძულს არ შველის არც ერთი დამლაგებელი თავის ფორმით არ ადამიანება რო ვიცი აშენებულია ბევრი შრომით მხარი აქვს საცირკველი ბუნება ვერაფერს ვერ დააკლებს მიერმიდა მაგრამ მაინც აპირებენ მიამსგავსოს ხოვბრის სახლებს ფანჯრებს ვეღარ ვახებ ყველა მათგანზე ნახმია ვერც კი შევამჩნია თურმე ყველა სტუმარისთვის არის კარი ღია არც კი დამითვლია რამდენი სტუმარი ედება მასში ამიტომ გაბაგდი ყველაზე ძველი მაცხოვრებელიც ამ სახლში დავდექი გზა გასაყარს ეს გზებიც ვერ ასახავს სამწუხაროდ სახლს კი არა ნასახლავს მე აღარც ვიცი თუ მაბადია ასად მაბადია და შენაც გახსოვს არასწორი მისამართია დავდექი გზა გასაყარს ეს გზებიც ვერ ასახავს სამწუხაროდ სახლს კი არა ნასახლავს მე აღარც ვიცი თუ მაბადია ასად მაბადია და შენაც გახსოვს არასწორი მისამართია ბინაგა ქირავებულია ამავ დროულად ხადაღადებს სტუმრებიც აღარ მიდიან არ ვიცი ვინ გადაიხდის ამდენს ოთახებიც აკლდება უკვე გრძნობ რომ აწუხებს სივიწროვე მინდოდა დახმარება მაგრამ ვერც ერთი გამბედავი ვერ ვიშოვე შუქის შაქრა სახლში დამიბნელდა თვალში მაგრამ შევამჩნია ერთი ანთებული სანთელი ოთახში ძლებს მივახციე ფეხქვეშ ათასი ვირთხამ კბენდა და რომ შევხედე სანთელს მომერია სევდა მხოლოდ ერთი მოხუცი იყო რომელიც ამ სანთელს იცავდა შევამჩნია რომ სახლშია მოხუც არც ერთი არ გავდა ხედავდი როგორ იგერიებდა სტუმრებს ხელს შეუხებლად და მშვიდი სახით პირშვერ წერდა მათ და მერე სანთელმა გაანათაშა მხედე და მქირავებლებს სისხლის კვალი ეთხობოდა სახლში ხველგან კედლებს ჭერიც გაიბზარა მთელი დარჩა მარტო საცირკველი შევხედე სისხლში ბანაობდა და მლაგებელი დავდექი გზა გასაყარს ეს გზებიც ვერ ასახავს სამწუხაროდ სახლს კი არა ნასახლავს მე აღარც ვიცი თუ მაბადია ასად მაბადია და შენაც გახსოვს არასწორი მისამართია დავდექი გზა გასაყარს ეს გზებიც ვერ ასახავს სამწუხაროდ სახლს კი არა ნასახლავს მე აღარც ვიცი თუ მაბადია ასად მაბადია და შენაც გახსოვს არასწორი მისამართია